სოფელ ქვიში 73 წლის მკვიდრი ბოლოს საკუთარ ბაღში ნახეს. სატაცური საკრეფადის გუშინ წავიდა და უკან აღარ დაბრუნებულა. ოჯახის წევრებმა არიციან საიდან გაიტაცეს ამირან მელაძე რუსმა ოკუპანტებმა. ჩვენ ეროვნული ბაღი არის და წავიდა იქ, მაგრამ ცოცხი რომ წარმოულია და მიდის ხომ იქა სატაცური და საერთოდ. ეხლა არ ვიცი, მე იქ წლები არ ყოფილიო და კანა უარიო ჩაჭრინიო და შეიძლება კანა ოსიქით იყო. თანასოფლელები ამბობენ, რომ გატაცებას თვითმხილველი არ ხავს. ოჯახის წევრებმა კი მხოლოდ ისიციან, რომ ამირან მელაძე ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებული საზღვის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით დააგავეს. რა თქმა უნდა, ვერ იდებით, მაგრამ ისინი მაინც აკვეთენ საზღვრებს, არ ვერენ თესლიქსა და გადმოდიან და ჩვენი ბაღებიდან მიხამთ ხალხს. რაკიეტი გადაიყვანენ, მერე უკვე ბორკლებს დაადებენ, მიხამთ ხინვალში. წავიდა კაცი, სატატურზე წავიდა რაღაცა იქა და გადავიდა რა, ან გადავიდა რა, ეგა დავნახავი არავინ არ არის და იქ მოკიდეს ხელი და წაიყვანეს. აი ეგა სხვა. ჩვენ ეგა დავნახავი არავინ არ არის ხოლმე. გადაკვეთა, არ გადაკვეთა, ეგა უკვე ჩვენ არ დავგინახია, დაც არ ვის არ დავნახე. სოფელ ქვიში მოსახლეობა ამბობს, რომ გატაცების შიშით მათ ეგრეთ წოდებულ საზღვართან მიახლოება არ შეუძლიათ. ადგილობრიობები აღნიშნავენ, რომ ხშირად ოკუპანტები ქართული მხარის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოდიან და საქართველოს მოქალაქეებს აკავებენ. აი მგზიდან არის 200 მეტრი. თავისუფლად როგორ გავათავ, გვიშლია. იქამდე რომ ხედავ საზღვრამდე ის არ შეიძლება, 100 მეტრი იქით უნდა იყოს. შესკენოლა. ეს კაცი 100 მეტრითაც იყო და 200 მეტრითაც შეგინთა, მაგრამ აი ეს დაიჭირეს. ისინი გადმოვიდნენ იქ საზღვარი არის ხო, იქ ბაღებია ჩვენი. ჩვენი სოფლის. კერძო ბაღები და სახლი ხალხის. უნდა ეს ჩავიდა რა დასათვალიერებლად როგორ იყო და შიგნით შემოვიდა დაიჭიეს წაიყვანა. 73 წლის ამირან მელაძის გატაცების შესახებ ინფორმირებულია ყველა შესაბამისი სახელმწიფო უწყება და საერთაშორისო მისიების წარმომადგენლებიც. ფაქტს ადასტურებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიც. სამწუხაროდ ასეთი ინციდენტების დროს, ერთ-ერთი პირდაპირ ინსტრუმენტი ის არის, რომ სწორედ მოვითხოვოთ ჩვენ ცხენი ხაზის მეშვეობით პირის გათავისუფლება და ეს არის მთავარი პრიორიტეტი. ეს ინსტრუმენტი უკვე ჩართულია. სხვა მხრივ რა გითხრათ, რა მოგახსენოთ? ცენოთ საუბედუროთ ესეთი რუსული საოკუპაციო რეჟიმი ამ მავნე პრაქტიკას აგრძელებს, აი ესე დემონსტრაციულად, რომელთაც ყოველ ჯერზე ხმამაღლა აცხადებს, რომ ის არის მიმართული პირდაპირ ადამიანების წინააღმდეგ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ცნობით 2019 წელს ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით ოკუპანტებმა კონფლიქტის ზონაში საქართველოს 34 მოქალაქე დააკავეს.